მოგესალმებით მეგობრებო. მოგეხსენებათ ბადრიჯანი ერთ-ერთი მნიშვნელოვანია ზაფხულის კერძებისთვის. ბევრი ვიფიქრე თუ რომელი კერძი შემომეთავაზებინა თქვენთვის და გადავწყვიტე მომემზადებინა ბადრიჯანი ხორცის სატენით. მაშასე, მოიმარაგეთ ინგრედიენტები, რომელიც მითითებული არის აღწერილობაში და ერთად მოვამზადოთ. დაგჭირდება 1 მოზრდილი ხახვი, 2 კბილი ნიორი. დავჭრათ წვრილად, გახურებულ ტაფაზე დავასხათ ზეთი და კარგად შევბრაწოთ ხახვი და ნიორი. წინასწარ გავატაროთ 300 გრამი ხორცი შერეული საქონლის და ღორის ერთად მწვანილებთან ერთად. ჩავამატოთ ხახვში და მოვთუშოთ. დავახუროთ თავზე და დაახლოებით 10 წუთი გავაჩეროთ თავდახურულში. შემდეგ დავამატოთ დაღერღილი წიწაკა, მარილი, რეჰანი, ტომატის წვენი, დაახლოებით 200 გრამი. კარგად შევურიოთ ერთმანეთში. მოვშიშოთ დაახლოებით 3-4 წუთის განმავლობაში. ბადრიჯანი დავროცხოთ და ჩავდოთ გრილში. შეგიძლიათ ღუმელში მოვამზადოთ. გამოვაცხოთ დაახლოებით 10 წუთი ერთი მხარე, შემდეგ გამოვაბრუნოთ და კიდევ 10 წუთი. გამოცხოთ ჩვენი ბადრიჯანი. გადმოვიტანოთ თევზზე და გავჭრათ შუაზე. ბოლომდე არ უნდა გაიჭრას, რა თქმა უნდა, რადგან ნავები უნდა გავაკეთოთ. გავშალოთ ბადრიჯანი, დავაყაროთ მარილი და დავძენწოთ. თუ ვერ მოასწრო გამოცხობა და ჩემ შემთხვევაში ცოტა აკლია გამოცხობას, ჩავაბრუნოთ ისევ გრილში ან ღუმელში დაახლოებით 5-10 წუთი. დაგჭირდება 1 პომიდორი, თხლად დავჭრათ და ბადრიჯანები გადავავსოთ მომზადებული ფარში. ზემოდან მოვაწყოთ პომიდორი. მოვაყაროთ რეჰანის ფოთლები და დავახერხოთ ყველი პარმეზანი. დამეთანხმებით მადის ამგზავრად გამოგურება, მაგრამ ჯერ არ არის დასრულებული. სრული მზაობისთვის ჩადგით ისევ დაახლოებით 5 წუთი გრილში და გემრიელად მიირთვით. არ დაგავიწყდეთ, გამიზიარეთ თქვენი აზრი თუ როგორ მოგეწონებათ ეს კერძი. მომწერეთ, რომელი კერძი გინდათ რომ ჩავწერო და მართლა არ დაგავიწყდეთ, გამოიწერეთ ჩემებური სამზარეულო, მოიწონეთ, დამიკომენტარეთ, ველი თქვენს გამოხმაურებას, მომავალ გემრიელებამდე.